რა ტიპის საჩივრებით აკითხავენ იურისტებს სამცხე-ჯავახეთში მცხოვრებლები? ოჯახური ძალადობა წარმოვიდა ამ ბოლოს ძალიან. ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩივიან, რომ მართლმართ ირღვევა. დაკითხვის უფლების დროს კანონი მართლმართ ირღვევა თავისუფლების აღკვეთა. რამდენად აქტიურად იცავენ მოქალაქეები თავიანთ უფლებებს? გაიზარდა რომ სამართლის დოკუმენტების შედგენა, გაიზარდა კონსულტაციები, გაიზარდა სისხლის სამართლის საქმეები. ირღვევა თუ არა ადამიანის უფლებები პროკურატურაში და რა კავშირი შეიძლება ჰქონდეს ამას ციხის კადრებთან? თავიდან ცენტრიმ პატიმრებს, იმიტომ რომ შავი სამყაროსთვის რაღაცა დაერთვისებინათ, ერთეულებს ალბათ, ხო და ყველა ციხეს. მერე აი ექსტაში შევიდნენ და დაუწყეს ყველა მასობრივად ცენტრი. ეხლა თავიდან არ გვევენ ადამიანის უფლებებს. შეეულებრივად ადამიანის უფლებებს არ დევენ პროკურატურაში. ამას თუ არაფერი დაუდგება წინ, მე ექსტაში შევლენ და ამას ინერაფი რომ მასიური საქმე. 2013 წლის გახმაურებული საქმეები სამცხე-ჯავახეთში. რატო გააკეთეთ რაბათი მოდი ციხეში დაგიჭიროთ? რატო გააკეთეთ თქვათ იგი ასი მომპარულაშვილის საქმე და ჩვენ ვიყავით იქ პროცესზე? რატო გააკეთეთ წყალი თუ განათება ადიგენში და აი ფულკი არ მოგიპარიათ, მაგრამ აი არასწორეთ მოაწერეთ ხელი და გამხელა ამიტომ უნდა დაგიჭიროთ? და ბორჯომის პოლიციის ყოფილი უფროსის მამუკა ხოდელიანის საქმის გაგრძელება. მიმართეთ რა ეკაბესელიას, ვაქრაძეს, უსუფაშვილს, გენინსპექციას რამდენიმეჯერ. საერთოდ ძვარა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ამ კაცისთვის სამართლიანობა არ დაიკარგავს. უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი. მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამუნა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ ადამიანის უფლებების შესახებ ვისაუბრებთ. 10 დეკემბერი ადამიანის უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეა, ამიტომ დავინტერესდით ამ კუთხით სამცხე-ჯავახეთში რა მდგომარეობა. ამ თემაზე სასაუბროთ დღეს ჩვენ იურიდიული დახმარების სამცხე-ჯავახეთის ბიუროს უფროსი ბატონი დავით ზარიძე და იურიდიული ფირმა ინტელექტი 2011-ის ადვოკატი ირაკლი ბარძიმაძე მოვიწვიეთ. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის, გილოცავთ ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღეს. პირველი კითხვა ორივესთან ერთი მექნება, ძირითადად მოსახლეობა ჩვენთან რეგიონში რა ტიპის საჩივრებით გაკითხავთ? თქვენ გარო დავიწყოთ ბატონო დავით. ჩვენთან თვითონ ჩვენი სამსახური ორიენტირებული არის სოციალურად დაუცველ მოსახლეობაზე და ჩვენ ვემსახურებთ ისეთ მოსახლეობას, ვისაც არ აქვს შესაძლებლობა, საშუალება კერძო დამცველი აიყვანოს, დაიქირაოს, გადაუხადოს მას თანხა და ამ ტიპის მოსახლეობას ვემსახურებით. ჩვენი მიზნობრივი ჯგუფი არის ეს. თუ ესეთი პიროვნება მოგვაკითხავს ჩვენ თავის უფლებების დასაცავად, რა თქმა უნდა ჩვენ მას დავიწავთ. არის ორნაირი შემთხვევა, არის შემთხვევები, როცა თქვათ იგივე პოლიცია, იგივე პროკურატურა, სასამართლო მომართვას გამოგვიგზავნის იმასთან დაკავშირებით, რომ დაცვა ჭირდება რომელიმე ადამიანს, აქვს კანონთან კონფლიქტი, თქვათ სისხლის სამართლის პასუხისგებაში არის მიცემული. ამ შემთხვევაში ჩვენ მას გამოვყოფთ ადვოკატს და ის დაიცავს. ეს საქმეები არის სხვადასხვა გვარი. ეხლა ყველაზე უფრო ხშირი მაინც რომელია, თუ შეგიძლიათ რომ რომელიმე გამოყოთ? რა ტიპის საქმეებია ყველაზე უფრო ხშირი? ბოლო დროს ყველანაირი საქმეებია თითქმის, მაგრამ უფრო ხშირად ვთქვათ იგივე ქურდობა, იგივე ოჯახური ძალადობა წარმოვიდა ამ ბოლო დროს ძალიან. ეს მუხლი ადრე არ იყო სისხლის სამართლის კოდექსში, ეს შემდეგ შევიდა ცვლილება და ასეთი ტიპის დანაშაულებები წარმოვიდა. თუმცა ჩვენ მაინც ამ საქმეებზე ვიცავთ ბრალდებულების ინტერესებს, იქიდან გამომდინარე, რომ თუ ვთქვათ სოციალურად დაუცველია, მას ეკუთვნის დაცვა და ამიტომ უნდა იქნას მის ინტერესები დაცული. გარდა ამისა, შესაძლებელია ეს ადამიანი იყოს ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი, რომელმაც არის ის ენა, სამართალ წარმოების ენა და ამიტომაც მისი დაცვა არის სავალდებულო. ასეთ შემთხვევაში გეტყვით, რომ წელს მაგალითად ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით ჩვენთან იყო 13 საქმე შემოსული. ეს ბევრია თუ ცოტა გასულწლებთან შედარებით, ბატონო დავით? გასულწლებთან შედარებით დაახლოებით ერთი და იგივეა ამ ფაქტთან დაკავშირებით, მაგრამ საქმე ის არის, რომ საერთო მაჩვენებელი ამისი არის დაახლოებით 5%, 5-7%. და თქვენ შემთხვევაში როგორ არის, ბატონო ირაკლი? ხო, ნუ ჩვენ სახაზინო წესით არა ვარ, ჩვენ იურიდიული ფირმათ, კერძო იურიდიული ფირმა გახლავართ. ძირითადად ჩვენი სეგმენტი არის მოსახლეობის ის ნაწილი,
რომლებიც აღნიშნავენ, რომ მათი უფლებები ირღვევა და არ არიან დამნაშავენი ამა თუ იმ საკითხში, რომლებიც ძირითადად მიუთითებენ, რომ თქვა პროკურატურა თუ გამოძიება არ უგებს მათ უფლებებს, არ არის სწორედ მიდის გამოძიება, ატარდება კომპეტენტური გამოძიება, ნუ მართლები არიან, ასე ვთქვათ, და მარტივენაზე რო ვთქვათ, და საპროცესოზე არ არიან თანახმა და ისინი იბრძვიან თავისი უფლებებისათვის. ანალოგიურად არის თუ სამოქალაქო საქმეების დიდი ნაწილიც, მაგრამ მინდერად ბევრი არა, მაგრამ არის სწორედ შეზღუდული უფლებები, ვთქვათ, უკანონოდ გათავისუფლება სამსახურიდან, იმიტომ რომ რაღაც პოლიტიკური მოსაზრება, ვთქვათ, პოლიტიკური მოსაზრება იმდენად შეიძლება არ იყოს, მაგრამ იმიტომ რომ იმან ვთქვათ თავისათვის საჭირო კაცი მიიყვანა, ამიტომ ამის უფლებები დაარღვიეს და გაათავისუფლეს, და ასეთ შემთხვევებია. ყველა ადვოკატს თავისი სტილი აქვს, თავისი. ეხლა თქვენ შემთხვევაში უფრო რა ტიპის, ესე ვთქვათ, საჩივრები და მომართვიანობა ჭარბობს? მე გეტყვით თქვენ ეხლა, მე არ გეტყვით, რომ რაღაც პოლიტიკურ დევნებზე მოდიან ჩვენთან და რაღაცა მსგავსი, თუმცა მსგავსი არის რამდენიმე საფრთხე, მაგრამ ძირითადად არიან ხალხი, ვინც უდანაშაულოდ თვლის თავს და მას არ აქვს სურვილი გააფორმოს საპროცესო ნახება და უნდა რომ თავისი უდანაშაულობა დაამტკიცოს, და საპროცესო ეს არის ბოლო სტადია, ან საპროცესო ბოლო სტადია ეს იმ შემთხვევაში, როდესაც მასა აქვს რაიმე სურვილი საპროცესოზე, აი ამ პირობებზე გაფორმდეს, მაგრამ იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე საპროცესოს გადაწყვეტის უფლება და ისა პროკურატურას აქვს, პირობებზე ნაკლებად თანხდებიან და რაღაცა მსგავსი მოქმედებებით, იურიდიული და კანონიერი მოქმედებებით აბსურდული რაღაც შემოსუბუქებელ სტადიამდე მიიყვანონ გადაწყვეტილება პროკურატურის. თუმცა მე გეტყვით, რომ აი ნამდვილად საპროცესო შემთხვევები უფრო ნაკლებად არის, ძირითადად ჩვენ აქ ვიცით საქმეები, სადაც სასამართლოში ბოლომდე უნდა გავიდეთ და სხვაზე არ აღმოსულოთ. ბანდა დავითი წელიწადით და ბოდიშით ამ შემთხვევაში, ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩივიან, რომ მათ მიმართ ირღვევა დაკითხვის უფლების დროს კანონი, მათ მიმართ ირღვევა თავისუფლების აღკვეთა, აი იმიტომ რომ დაკავება შეიძლება არ მოხდეს, მაგრამ არის ხშირად, რომ პიროვნება 4 საათი და 5 საათი ზის საგამოძიებო ორგანოში ან ორგანოსთან იქ თუნდაც დარბაზში, მას ფაქტიურად ეხლა იქ აღკვეთილი აქვს გადაადგილების თავისუფლება, შეზღუდული აქვს ის ფაქტიურად პავკანო პატიმრებლობა ხშირ შემთხვევაში ვერ ადასტურებს, მაგრამ აი ასეთ საჩვენებით მოდია, რომ ანუ დაგკითხავდნენ ეხლა 5 საათი იქ ვიყავით, 3 საათი იქ ვიჯექით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და უკმაყოფილო ორიანტთან ჩატარებული გამოძიებით ხარისხი. ამ ტიპის ტენდენცია უფრო ბოლო დროს გახშირდა, შეიძლება ითქვას პარტნიორებს, იმიტომ რომ თქვენ დიდი ხანია საადვოკატო საქმიანობას ეწევით. მე საადვოკატო საქმიანობას დიდი ხანია არა, 2 წელიწადია ვიწევი, მანამდე პროკურორი გახლდით. იქიდან გამომდინარე, ამ 2 წლის განმავლობაში მე შემიძლია ერთი მომენტი აღვნიშნო. ეს უნდა იყოს, როგორც ეს მომართვიანობიდან უნდა გაიგო, რამდენად გახშირდა და რამდენად არა. ასეთი შემთხვევები იყო 2011 წელს, როდესაც მე სახაზინო ადვოკატურაში მუშაობდა, ქონდა ასეთი შემთხვევა და მე უფრო ვიტყოდი, ასეთი შემთხვევები არის ეხლაც 2012 წელს. იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ იმ დროს იქ ბევრ ხალხს ვქვათ, ჩვენ არ მოუკითხებია, ჩვენთვის მე არ შემიძლია ვთქვა, მაშინ ბევრი იყო თუ ეხლა მეტია. გასაგებია. ბატონო დავით, წელიწადი თითქმის დასრულდა, წლის დასრულებამდე სულ რამდენიმე კვირა დარჩა. როგორია თქვენი ბიუროს სტატისტიკა, თუ ზუსტი სტატისტიკა არ გვაქვს დაახლოებით, მაიცავთ გაწეული კონსულტაციების, თქვა სასამართლოში უკვე განხილული საქმეების, შეგიძლიათ სტატისტიკის შესახებ გვითხრათ და გასულწლებს რომ შევადაროთ? დიახ, 2012 წელთან შედარებით წელს მოიმატა სტატისტიკა. ეს სასამართლოში უკვე განხილული საქმეების, ვთქვათ, უბრალოდ კონსულტაციების გაწევის, თუ რა ტიპის? ყველა ტიპის. გაიზარდა როგორც სამართლებრივი დოკუმენტების შედგენა, გაიზარდა კონსულტაციები, გაიზარდა სისხლის სამართლის საქმეები. ეს 2012 წელთან შედარებით, თუმცა 2011 წელს უფრო მეტი იყო სისხლის სამართლის საქმეები, ვიდრე წელს. თუმცა 2012 წელს ძალიან ნაკლები იყო. როგორ ხსნით თქვენ ამ ნაკლებობას? ეს არის საერთო სტატისტიკასთან დამოკიდებული. თქვა, თუ სასამართლო განიხილავს სისხლის სამართლის საქმეებს, თქვა, წელიწადში 300, თქვა, წელს და შაშან განიხილა 200 საქმე, რა თქმა უნდა, ჩვენთანაც ნაკლები იქნებოდა. იქიდან, ნუ ჩვენზე არ არის დამოკიდებული ეს სტატისტიკის, ასე ვთქვათ, ცვლა.
იმიტომ ეს საერთო სტატისტიკასთან არის და საერთო კრიმინალურ მდგომარეობასთან არის დამოკიდებული. და ახლა თქვენ აღნიშნეთ პირველი კითხვის დროს, რომ გაიზარდა ოჯახური ძალადობის შესახებ მომართვიანობაც. ეს დაახლოებით ესეთი თემაა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ რაღაცნაირად მაინც უფრო ტაბუ დადებულ თემად ითვლება. თუნდაც ის, რომ გაიზარდა ბოლო დროს მომართვიანობაც, ხომ არ მეტყოლებს ეს იმაზე, ბატონო დავით, რომ მოსახლეობაში გაიზარდა, ესე ვთქვათ, მათი კულტურის დონე გაიზარდა, რომ ის რაღაცა გაჩენილი კონფლიქტი მოაგვარონ იურისტის სასამართლოს დახმარებით და არა ესე ვთქვათ რაღაცა სხვა ძალადობრივი ფორმები. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ეს ასეც არის, იმიტომ რომ ну, адრე არ იყო, ეს დანაშაულად არ ითვლებოდა. ოჯახური ძალადობა, თუმცა იყო სხვა ისეთი მუხლი, რომელიც ვთქვათ მოიცავდა ამას, იგივე ცემა. ვთქვათ თუ ერთი პირი მეორე პირს ცემდა, რა თქმა უნდა, ამაზე პასუხისგებაში მიცემდნენ ადამიანს. შემდეგ წამოვიდა ეს ჩაიდო ეს მუხლი, ოჯახური ძალადობა და ამ მუხლით კვალიფიცირდება. თუმცა იმ მუხში ცოტა სხვანაირად იყო და კიდე ცოტა სხვანაირად არის. ანუ ის, რომ კვალიფიცირდება კონკრეტულად ამ მუხლით, შესაძლოა ამის გამო გაიზარდა მაჩვენებელი, იმიტომ რომ მანამდე თუ ამ ასე არ ეძლეოდა მას კვალიფიკაცია, ბუნებრივია, რომ ამ ტიპის საქმეები ხო რა თქმა უნდა, ეს ადრე კიდე სულ სხვანაირად იყო და შესაძლებელი ამ სტატისტიკას იმიტომ არ გვაძლევდა ეს. იქიდან გამომდინარე, ასეთი ტიპის საქმეები ძალიან ხშირად წყდებოდა. სასამართლოში ეს კერძო ბრალდება ერქვა ადრე, ასეთი მუხლი იყო სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში და სასამართლო განიხილავდა მხოლოდ ამ საქმეს. მას გამოძიება ადგილდება ასეთ საქმეებზე, ძირითადად შერიგებით წყდებოდა ესეთი საქმეები. შემდეგ, როცა ახალი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ამოქმედდა, ეს მუხლი ამოღებული იქნა და ყველა დევნას იწყებს გამოის პოლიცია გამოძიება და შესაბამისად ამაზე განაჩენი დგება. თუმცა ამის საჭიროება ეთყობა დადგა საერთო სტატისტიკა. რადგან შეიცვალა. რადგან შეიცვალა. ანუ საჭიროება იყო ამის. საჭიროება იყო ამის, შეიცვალა და ამოქმედა ეს მოკლედ. თქვენთვის როგორ თქვენ როგორ შეაფასებთ გასულ წელს, ბატონო ირაკლი, რამდენად დატვირთული იყო ეს წელი თქვენთვის და თუ გამოყოფთ რომელიმე საქმეს, რომელიც ყველაზე უფრო ხმაურიანი იყო? წრევანდელ წელზე ვსაუბრობთ. 2013 წელს ამბობ. დიახ. ეხლა ისეთ როგორი მომენტია, მე ძირითადად ერთი რამის ხაზის გასმა მინდა. მოსახლეობაში არსებობს ისეთი თქვათ აზრი, რომ აი ეს ადვოკატი ძალიან ძლიერია, ის ადვოკატი ისეთია, მაგრამ მოიგო ამან წაგო. მე მინდა გითხრათ, რომ ეს იმდენად დამოკიდებული ადვოკატზე არ არის, რომ საერთო განათლება არავის ნაკლები არავიზი არ აქვს. რამდენადაც მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ პროკურატურაში თუ გამოძიებაში პოლიციაში მტკიცებულებების მოპოვება და მათი დამაგრება ამ ხარისხმა დაიწია. არსებულთან შედარებით დაბლა დაიწია. ნაკლებ კვალიფიციურად გამოძიებული საქმეები, ანუ ისი თქმა მინდა. დიახ. ეს განაპირობებს სწორედ იმას, რომ მე სისხლის სამართლის საქმეებზე უფრო მეტად დღეს, ვთქვათ, ახყვეთ ღონისძიების დროს ადვოკატის პოზიციას იზიარებს სასამართლო და ეს ახლა ის გავრცელებული აზრი, რომ იცით რა, მაშინ ცარიერ ყდას შეაგდებდნენ და განაჩენი უნდა დამდგარიყო და მე ახლა თურმე იმდენად დიდი დემოკრატიაა, რომ ეს არ ტყუილი. იქიდან გამომდინარე, რომ მე გეტყვით. მაგალითად, სისხლის სამართლის საქმეებზე ახყვეთი ღონისძიება, ანუ თავდაროში მოითხოვენ პატიმრობა უნდა თუ გირავ. ამის რიცხვმა მოიმატა საქართველოში, ანუ უფრო მეტი გამოიტანა საწინააღმდეგო სასამართლო პროკურატურის საწინააღმდეგო და ნახეთ რამდენად დიდ დემოკრატია. მე გეტყვით, ეს რის ხარჯზე იზრდება? პირველი, პროკურატურას დასაბუთებულობა არ აქვს იმ კონკრეტული ახყვეთი ღონისძიების მოთხოვნისა პატიმრობაზე ლაპარაკი. დიახ. რომელსაც ითხოვს. მეორე, პროკურატურა ითხოვს არარეალურ ახყვეთ ღონისძიებებს თუნდაც ისეთ დანაშაულებზე, რომლის მუხლით საერთოდ თავისუფლების აღკვეთას არ ითვალისწინებს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბატონი დავით ხა საუბრობდა ცემაზე. დიახ. ცემის სტატისტიკა და ოჯახური ძალადობის სტატისტიკა ეხლა იმიტომ გაიზარდა, რომ სწორი აღნიშნა ბატონმა დავით. ადრე საერთოდ არ იწყებოდა ამაზე გამოძიება, სასამართლოში კერძო ბრალდები შედიოდა, წყდებოდა საქმეები, ანუ არ ჩანდა, თუ ეს პრობლემა სულ იყო. რადგან ეს პრობლემა სულ იყო, კანონმდებელმა ადგა და ჩადო ისე, რომ ეს პრობლემა
გამოჩენილიყო რომ პრევენცია მომხდარიყო, რა ესეც არ ამარა, იმიტომ რომ ეხლა მეუღლეებს შორის ჩხუბი იქ ისეთი რამეა რომ მერე შორა შეირიგოს და ამას პრევენცია რო ყოფილიყო და რაღაცა დაჟჯისაკენ მიდრეკილება კი არ იყო, ეს უფრო სწორად რომ გაფრთხილებულიყო ადამიანი რომ არ ჩაედინა სისხლისამართლის ხმება, ეს უკვე პროკურატურას გადასცა და დაიწყეს ამაზე მსჯელობა და აღნიშნული მუხლი 125 მუხლი ცემა არ ითვალისწინებს საერთოდ პატიმრებას და პროკურატურა შედის გირაოთ. ანუ რას ნიშნავს? თუ მე არ გადავიხდი გირაოს, პროკურატურას უფლება უფრო ძიმი აღკვეთი ღონისძიება მოითხოვოს და ამას დასაბუთება არ ჭირდება და უნდა დავაპატიმრო ვერ დავაპატიმრებენ. იმიტომ რომ მუხლი არ ითვალისწინებს გირაოს და ამიტომ სასამართლო სწორედ იქცება, სხვა გზა არ აქვს, უბრალოდ ძალიანაც რომ უდოდეს დიდი სისულელე იქნება გირაოს და მოყფილება პროკურატურის და აი ამით იზრდება ის გარემოება, რომ თურმე ბევრი აღკვეთი ღონისძიება ისე არ არის, როგორც უნდა იყოს და ასე შემდეგ. არის მაგალითები, როდესაც და ბოლოს რამე უნდა გითხრათ. აი იმ ევროპული კონვენციიდან გამომდინარე, რომ სასამართლო გამომდინარე, ჩვენ გვაქვს მუხლები, არის მეხუთე თავისუფლება და ხელშეუხებლობა, მეხუთე მუხლია, სადაც არც ერთი პირის აი ამის შესაბამისად იმ წინა ავადსახსენებელი ხელისუფლების ასე რომ უძახიან დროს ჩაიდო ასეთი რამე: პირის დაპატიმრება დაუშვებელია სასამართლო განჩინების გარეშე. იმიტომ რომ ეს შეხამებული და შეფარდებულია კონვენციის მეხუთე მუხლთან ზუსტად, სადაც ამბობს თელი მსოფლიო რომ პირს თავისუფლება უნდა აღუკვეთო, ან როდესაც მას წაასწრებ დანაშაულზე, ან როდესაც საქმეში კიდევ ისეთი მტკიცებულება რომელიც ადასტურებს რომ ის დაიმალება, ახალ დანაშაულს ჩაიდეს. სხვა შემთხვევაში უნდა მიმართოს პროკურატურამ სასამართლოს და იმ უნდა გადაწყვიტოს ეს კაცი დასაკავებელი არის თუ არა. აი ეს ტენდენცია წამოვიდა ეხლა. ანუ უხეშად დარღვევა პროცესუალური ნორმებისა წამოვიდა წინ და ეს თავისთავად უკვე უქმნის. რამ განსაზღვრა ის რომ აი უხეშად ირღვევა ეს პროცესუალური ნორმები და რაღაცნაირად ცოტა კადრების პრობლემას მე ვერ ხედავ, იმდენად რამდენადაც ის მუშაობდნენ, ის მუშაობს ძირითადად ის პიროვნებები პროკურორებად, რომლებიც მუშაობდნენ და რომლებიც შეიცვალნენ კიდეც ალბათ, ბედნიერად. რომ მე გეტყვი, ახალი პროკურორი კი მე გეტყვი. ცალკოში ასევე რაღაც. აი ამისათვის ახლა იანვარში არის პროკურატურაში მე ვესალმები საკვალიფიკაციო გამოცდა, ისინი ვინც გაივლიან ამ საკვალიფიკაციო გამოცდას, მათ ეს შეცდომა არ მოუვათ. დარწმუნებული ვარ ეს რამდენად, ოღონდ კარგი იქნება თუ აი ესეთი საკვალიფიკაციო გამოცდის გამოცდა არ განსაზღვრავს რაღაც კატეგორიას პროკურორების და ყველა რანგის პროკურორი გაივლის ამას. საოლქო პროკურორი იქნება, რაიონული პროკურორი იქნება თუ ნებისმიერი. არ იყო ეს ნაციონალების დროს და საოლქო პროკურორი არ გადიოდა, არ მივესალმები ამ ფაქტს. ეხლა ხომ უნდა გამოვასწროთ? უნდა გადიოდეს ამას, იმიტომ რომ მისი ერთგვარი მითითება, ყოველ ორშაბათს თუ შამშაბათს ხო იკრიბებიან და განიხილავენ იქ საქმეს, მისი ერთგვარი მითითება ამ საქმეზე დაიწყონ თუ არა დევნა, ასეა თუ ისეა, იმიტომ რომ ემოციური ხალხი ვარ და ვერ ამბობთ რომ ძველიც მუშაობდა, უნდა გავყაროთ და სულ ასე უყვირი ვარ მთელი ჩვენი ცხოვრება, რამაც დაგუფა და დაგვაქცია, რომ რაღაცა განცდა უჩდება პროკურორს, რომ გააკეთოს ის რაც უნდა გააკეთოს და რაღაცნაირად აქცევს კონვენციის პარაგრაფში, მაგრამ ბოლომდე არ გამოდის. კვალიფიკაცია იმდენად ახალმიღებულებზე შეიძლება ვიმსჯელოთ ძველებზე ნაკლებად, იმიტომ რომ მათ იმდენი ტრენინგი გაიარეს და ამ თემებზე მათ არ მოუვათ ეს შეცდომა. თუ რაღაც გარკვეულ ზემოდან ზეწოლის ქვეშ არ იქნებიან, რაღაც სტატისტიკისათვის არ გააკეთებინ ამას. სხვა შემთხვევაში, აი მარტივად გეტყვით, ასეთი პატიმარი, ანუ დაპატიმრებული პიროვნება, უკვე უკანონო პატიმარია. რახან უკანონო პატიმარია? ეს სტრასბურგის სასამართლოსათვის საქმეა. მე ამაში მარტო პროკურატურის როლს და დანაშაულს არ ხედავ. მე უბრალოდ ყველა ადვოკატისათვის იგივე პასუხისგებლობას ხედავ. ჩვენ ხო ხედავთ, რომ ეს არის სტრასბურგისათვის განკუთვნილი საქმე. ჩვენ ყველა ასეთი საქმე უნდა ვეცადოთ, რომ იქ გავაბზა. და იმ შემთხვევაში, როდესაც 1, 2, 3, 5, 10 და ბევრს განიხილავს ის სტრასბურგი სასამართლო, აქ ვერ გაბედავს პროკურატურა, იმიტომ რომ სადღაც ხო უნდა შემაფერხებელი და შემატავებელი იყოს. ჩვენც პასიურობთ. ქართველი კაცის ბუნება რა არის? მე თუ გადარჩა, ოღონდ თავიდან მომდა საერთოდაფერი არ მინდა. და ნუ აი მას მე ხედავ, ჩვენ წინა ხელისუფლებაში როდესაც ნახეთ ის ციხის კადრები თუ რაღაცა, ხო? რა იყო? თავიდან ცენტრიენ პატიმრებს, იმიტომ რომ შავი სამყაროსთვის რაღაცა დაემტკიცებინათ, ერთეულებს ალბათ, ხო? და ყველა ციხეს მე აი ექსტაში შევიდნენ და დაუწყეს ყველას მასობრივად ცემა. ეხლა თავიდან არღვევენ ადამიანის უფლებებს. ჩვეულებრივად ადამიანის უფლებებს არღვევენ პროკურატურაში. ამას თუ არაფერი დაუდგება წინ, მე ექსტაში შევიდნენ და ამას ევასიგრო მასიური საფრთხე.
აი აქეთკენ არ ვარწოვდეთ ეგა. სანამ სხვა კითხვას დავსვამდე პროკურორების კვალიფიკაციასთან დაკავშირებით თქვენ რა მოსაზრების ხართ? იმიტომ რომ შეიცვალა პროკურორები და ბოლო დროს რაც ახალი ხელისუფლება მოვიდა, ძალიან ხშირად არის კეთდება განცხადებები იმის შესახებ, რომ პროკურატურაში ნაკლებად კვალიფიციური კადრები არიან. რადგან ისინი ვერ ახერხებენ ბრალის დამტკიცებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მიზეზების ჩამოყალიბებას. კვალიფიკაციასთან დაკავშირებით მე რა მოგახსენო, მაგრამ ყველა საქმემ უნდა განსაზღვროს ამა თუ იმ ადამიანის კვალიფიკაცია. ეს ასია დადგენილი. გარდა ამისა, აი ბატონმა ირაკლიმ სწორი ბრძანა, როცა თქვა, რომ უნდა ჩატარდეს რაღაცა კონკურსი, ხო? კონკურსი ტარდება იანვარში, კი, პროკურატურაში, თლიანად. აი ასეთი ტესტირებები ისინი საკმაოდ ხშირად იმ ძველ დროს ტესტირებები იყო, ვიცით როგორ ჯერ ყველამ გამოცდა გაიარა, მაგრამ მე იყო ორი კვალიფიკაციის ამაღლებისათვის და თითო კვირა მიდიოდა ხალხი იქ და იმ რაღაც თემას თავიდან ბოლომდე ძირულად გადიოდა, მე იმას აბარებდა და ასე შემდეგ. ეხლა იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ გაუვლიათ იმ პროკურორებს, რომლებიც ეხლა მიიღეს და მე მიჭირს თქმა, რომ ყველა ვინც ახლა მიიღეს იმ დონის პროკურორია, რომელმაც საქმე უნდა წარმართოს, მაგრამ ყველას ვერ მივაყრებ, იმიტომ რომ შიგ ბევრი პროფესიონალია და ზედმეტად პროფესიონალიც მე ვიტყოდი. იმათ მაინც ჭირდებათ, იქიდან გამომდინარე, რომ არ უმუშავიათ ამ ახალ სტრუქტურას არ შეჭვიან, მაინც ჭირდებათ ის ტრენინგი. ტრენინგი კარგი იქნება და თავიდან, იმიტომ რომ ბევრი ხალხი მიიღეს პროკურატურას, სამჯერ გაზარდეს, კაცო. პროკურატურის თანამშრომლები გაზარდეს სამჯერ. იმიტომ რომ ხალხისა დაკვეთა შეესრულებინათ და დაეჭირათ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, 100 არ შეიძლება და იმიტომ მივედით აქამდე. კი ბატონო, თქვენ ამბობდით რომ უკეთესი იქნება თუ ეს ადამიანები გაევლიან კონკურსს. კი, რა თქმა უნდა, კონკურსის გზით წესიც ასეა, მე მგონი კონკურსის გზით. კი, კონკურსი არ გამოცდა ჩვეულებრივად, ის ადმინისტრაციული კოდექსის ყველაფერი შედის, ასე რომ თუკი ადამიანი გაევლის კონკურსს და აკმაყოფილებს ყველა კრიტერიუმს, რა თქმა უნდა ეს ადამიანი უნდა დანიშნოს. შემდეგ ის პრაქტიკაში შესაძლებელია სუბიექტური მიზეზები იყოს იმ საქმის ან წაგების ან მოგების. ესეც არის, მაგრამ ის რო კრიტერიუმი უნდა იყოს ამის დანიშნვის, ეს უნდა იყოს. მე სხვას ვერაფერს ვერ გეტყვით, ეხლა რამდენად კვალიფიციურები, ძალიან ბევრი შეიძლება კვალიფიციური არის და ძალიან ბევრი შეიძლება არ არის კვალიფიციური, მე მაგას ვერ გეტყვით და ვერ განსაზღვრა, მაგრამ ადრეც იყო ესეთი რაღაცა, შეიძლება ადრეც ყოფილიყო. გასაგებია. წინა ხელისუფლების პერიოდში ძალიან ხშირად იმ არგუმენტს, რომ იყო ძალიან მცირე რაოდენობა გამამართლებელი განაჩენების, აკრიტიკებდნენ. თქვენ შემთხვევაში წელს რამდენი გამამართლებელი განაჩენი დადგა? გაქვთ ეს სტატისტიკა? გამამართლებელი განაჩენი, ეს რამდენად შეიძლება აიხსნას და როგორ აიხსნას. მაგალითად გეტყვით, რომ 2012 წელში ჩვენ ქონდა 5 გამამართლებელი განაჩენი ჩვენს ბიუროს. წელს ნაწილობრივ გამამართლებელი განაჩენები გვაქვს. თქვათ, როცა ორი მუხლით იყო წარდგენილი ბრალდება, ერთში გამართლდა, მეორეში დარჩა. მაგრამ არის ესეთი საქმეები, როცა ბრალდება ხსნის ბრალს და ეს არ ითვლება გამამართლებელი განაჩენად. წელს გამამართლებელი განაჩენია ფაქტიურად. არა, კი, გამამართლებელი განაჩენია, თუმცა განაჩენი როგორც ასეთი არ დგება. კი ბატონო. საქმე წდება და საქმე უბრუნდება პროკურორს. ეხ შარშან გქონდათ 5 ასეთი საქმე და წელს რამდენი გაქვთ თუ? გამამართლებელი განაჩენი, ნაწილობრივ გამამართლებელი განაჩენები გვაქვს 4, რომელშიც ნაწილობრივ გამართლდა ნაწილში, მაგრამ ის არის რაღაცა, თქვათ, იქ მაინც დადგან კვალიფიკაცია შეიცვალა. თუმცა არიან საქმეები, რომელსაც გამამართლებელიში გაწერია, განაჩენში აწერია გამამართლებელი. თუმცა შეწყვეტილია საქმე იმის გამო, რომ გამამართლებელი განაჩენი არ დამდგარიყო. საქმე წარმართულია არსებით განხილვაზე. დიახ. განვიხილავთ არსებითად საქმეს. დიახ. დავკითხეთ მოწმეები, გამოვიკვლიეთ ყველა მტკიცებულება. უკვე უნდა გადავიდეთ საკანონთვის დასკვნით სიტყვაზე, პოზიციები წარმოადგინოთ და პროკურორი ხსნის ბრალდებას. და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ აღარ აქვს ამ საქმის იმედი პროკურორს და ხსნის ბრალდებას, მიაქვს ბრალდება უკან და საქმე წდება. უბრალოდ გამამართლებელი განაჩენი არ ქვია ამას. ხო, თუმცა ეს მაინც თქვენ გამამართლებად მიიჩნევა და ითვლება. თქვენ რამდენი გამამართლებელი განაჩენი გქონდათ წელს, ბატონო ირაკლი? მე გეტყვით, მე ზოგადად სრულად ვეთანხმები ბატონ დავითს. იქ შემილია გითხრათ, რომ
ის 2012 წელს გამართლებელი ხუთი გამართლებელი ერთ-ერთი ჩემიც არის, მაშინ სახაზინოში მუშაობდი, მაშინ მივახციეთ იმ ძველი ასე ვთქვათ პირისხლიანი ხელისუფლების დროს, მაშინაც იყო გამართლებელი განაჩენ. ეხლა მე ჯერ გეტყვით, რატომ გაიზარდა გამართლებელი განაჩენების ოდენობა ჩემი აზრით? და გაიზარდილია თქვენი? ხო, გაიზარდა. კი, გაიზარდა, გაიზარდა ნამდვილად. რატომ გაიზარდა და მე გეტყვით, რომ რამდენი მაქვს ახლა მაღაზია მე? კი, ბატონო. მე გეტყვით, თავიდან საუბარი დავიწყეთ ასე. არმიდის კვალიფიციურად შედგენილი საქმე ბრალდებისა სასამართლოში და ამიტომ ვერ გააქვს ბრალდებას ბოლომდე. ხო, ვიღაცა მეტყვის, რომ იცით რა, მაშინაც არ მიდიოდა, მაგრამ მაშინ დგებოდა განაჩენი. მე არ ვიცი სხვა რეგიონში. და თან დგებოდა ისეთი განაჩენი, როგორიც აწყობდა იმჟამდელ ხელისუფლებაში რა და ამ ასე. ამას კი ასე ამბობ. მე არ ვიცი სხვა რეგიონში ეს როგორ იყო, მაგრამ ეხლა თავისუფლება არის მიცემული, რომ ყველა პიროვნება თქვას რომ ჩემს მიმართ იყო უკანონო განაჩენი. თუმცა ჩვენ ამ უკანონო განაჩენების შედეგებს დღეს ვერ ხედავთ და ჩვენ იურისტები ვართ, სხვანაირად ვერ ვიბიჯელებთ. ანუ ის რომ პოლიტიკური რაღაცისათვის ვიღაცამ ეს გამოიყენა, გავიგეთ, როგორც აი მაგალითად მოკლე საქმეს გეტყვით. მე 2011 წელს ხო თუ დათო თუ გამახსენებ, პატიმარი როგორ სრულდასმენაზე ბორჯომიდან გახსოვთ სატელეფონო საუბარზე, იმიტომ რომ მან დარეკა მაქტის ოფისში და თქვა რომ მკვლელობა არისო. მაშინ მე მუშაობდი სახელმწიფო ნაკადებს. სრულდასმენა ქვია მას და იმიტომ რომ მან დარეკა მაქტის ოფისში და თქვა რომ მკვლელობა არისო და მე ეს მკვლელობა იქ ყოფმა ხალხმა, ანუ ვიღაცეებმა დადასტურებული არ იქნა, მკვლელობა იყო საერთოდ არ იყო, არ იყო მართალია მკვლელობა, მაგრამ აი გამოკვეთილი არ იყო რომ დადასტურებული ყოფილიყო რომ ამ მკვლელობა, ან ვინმე კი არ დაასმინა რომ თქვა ამან ჩაიდინა ანიმა. ეს კაცი გაუშვეს ციხეში. იგივე მოკლე მომენტი მინდა გითხრათ რა. წინას არჩევნო მანანა ბერიკაშვილმა პირდაპირ თქვა, ცრუდას ჩემი აზრით შე უნდა გამოიკვლიო რომ ცრუდასმენა არის თუ არა. თქვა რომ ბარბარე რაფაელიანცი დააღწეს ჭურში. ეს გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ და ღვინიაშვილს დაძობრალი. ამ შემთხვევაში მინიმუმ უნდა დაკითხულიყო მანანა ბერიკაშვილი. რატო გააკეთა ეს განცხადება? იქნება იცოდა იმ ქალბატონმა რომ იქნება ვიღაცა მუთხრა რომ აი ამან მითხრა ან დავინახე რომ მოკლეს ასე საწყალი პატარა ბავში, ხო? ანუ ცრუდასმენაზე კი არც კი წავიდა ამის მიმართებაში დაკითხვა და ეს ქალბატონი არც კი დაკითხეს. ამას ქვია ნახევრად გამომწვარი საქმე. იმ ასეთი საქმეები ახლა არის უამრავი. მარტივად რო გითხრათ, ორმა პიროვნებამ ერთმანეთი რომ ცემოს, ის ვინც თავს დაესხა, იმას ხომ მიცემენ პასუხისგებაში. მაგრამ ის ვინც თავს იცავდა, იმასაც პასუხისგებაში აძლევენ. მე იმიტომ რომ სისხლის სამართლის კოდექსში გვაქვს ეს მუხლი და ამას ქვია აუცილებელი მოგერიება, ამას ქვია უკიდურესი აუცილებლობის შედეგად გაკეთებული ქმედებები, ამას ვერც წინა ხელისუფლება ვერ დაადგენდა და ვერც იმის წინა. მაგრამ ამან შეიტანა ამ დროს შეაფთეს საქმეები, რომ შეაფთდება გამართლებელი განაჩენები. მეორე, უშუალო მაშინ როდესაც მოვიდა ნაციონალური მოძრაობა, მე ნამდვილად არ ვიყავი მომხრე არც ერთი რევოლუციის, არც ახლა არავა, იმიტომ რომ მაშინაც ძალიან ცუდი რამე მოხდა, წინა ხელისუფლებაში მომუშავე ხალხი გაყარეს და ძალიან ცუდი, მაგრამ რომ მოვიდა მაშინ ისინი აკავებდნენ ხალხს, პერიოდი იყო ესეთი, ყველა მიწის კორუფცია ბატონობდა, თქვა თამსიღებდა სულ და თავის სამსახურო უფლებებს იყენებდა, იმიტომ რომ რაღაც ქონება შეექმნა თავისთვის და ხალხის მოთხოვნა იყო ესე, ინ დაჩაგრეთ და არ უნდა დაეჩაგრათ, მაგრამ დაჩაგრეს. მოვიდა და მაშინ იმ ხალხს ყდა კი არას, რო გეთქვა რომ შენ ახლა ის უნდა გამოვიძიოთ, შენ რო აქ 1 მილიონი გაქვს მოპარული და წაღებულიო, ის რა თქმა უნდა საპროცესო თანახმა იყო და თავდებოდა საქმე ფულს იხდი. ახლა ამ ხელისუფლების პირობებში მე ვერ დავინახე ერთი წალი სისხლის სამართლის საქმე, რომ ამან აიღო და სახლში წავიდა შვილს მოაგმარა ფული. რატო გააკეთეთ რაბათი, მოდი ციხეში დაგიჭიროთ. რატო გააკეთეთ, ვთქვათ, იგივე სიმონ პარულაშვილის საქმე და ჩვენ ვიყავით იქ პროცესზე. რატო გააკეთეთ წყალი თუ განათება ადიგენში და აი ფული კი არ მოგიპარიათ, მაგრამ აი არასწორეთ მოაწერეთ ხელი და რამხელა აი ამიტომ უნდა დაგიჭიროთ, ამიტომ დგება გამამართლებელი. სიმონ პარულაშვილის საქმესთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, მაგრამ მანამდე აი კონკრეტულად რა რამდენი გქონდა თქვენ გამამართლებელი წელს? მე ესე ვთქვი, როგორც ბატონმა დავითმა თქვა, რომ მე ასე ვითვლი, რომ როდესაც სისხლის სამართლის საქმის საბოლოოდ დავამთავრებ, ყველა მტკიცებულებას გამოვიკვლევთ სასამართლოში, ყველა მოწმეს დავკითხავთ, ყველა ფერს გავაჟღერებ რიგ შემთხვევაში და მე მქონდა აღგაქთრიანი საქმე, დასკვნით სიტყვაც გითხვა პროკურორმა რომ ეს კაცი დასაჯეთ და მე დასკვნით სიტყვა ვპირო პრიცემულებებით, საერთოდ არ დასტურდება მეთქი, მძიმე დანაშაულს შედებოდა მას ბრალი 4-5 წლამდე. ამის შემდეგ პროკურატურა ადგა და მოხსნა ბრალდება.
შეწყვიდა საქმე და იმ კაცის მიმართ აღარაფერი აღარა. ასეთი მგონა 4 წელს. დიახ. და ამას იცით რას ვამბობ. ის გამამართლებელი რომ გამოვიდეს, თუ არ გამოვიდეს ჩემი კლიენტისათვის, ის უკვე მზად არის იმისათვის, რომ თუნდაც კომპენსაცია მოითხოვოს, იმიტომ რომ უკანონოდ იყო პასუხისგებაში მიცემული და უბრალოდ გამამართლებელი განაჩენი არ დადგა, თორე უფრო მეტმა სტატისტიკა იქნებოდა შეწყდა ბრალდება. მაგრამ მე ამას ვთვლი, რომ ეს უკვე იმ საქმეზე ყოფი ადვოკატის ნამდვილად გამარჯვება იმ საქმისათვის, იმიტომ რომ ყველაფერი დამთავრდა. და თუ პროკურატურა არ თვლიდა რომ ეს კაცი დამნაშავე იყო, ჯერ ბრალი არ უნდა წარედგინა და თუ თვლიდა და ყველაფერი რომ დაამთავრა და ამის მერე დასკვნით სიტყვაც რო თქვა და მერე ბრალდება მოხსნა, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ სადღაც ან გაიგო რომ გამამართლებელი განაჩენი გამოვიდა, ან იფიქრა რომ აი ამ ტკისებული რაც წარმოადგინა ხო მეორე მხარე მაგას რას ვნახეთ, იქ აღარ შეიძლება გამამართლებელი დადგეს და ნუ არ ვიცი კარგია რომ ვიღაც ჩვენ ერთად ჩაერია და გადაწყდა ის რომ კაც უნდა მოიხსნა ბრალდება. გასაგებია. სანამ ბატონ დათოსთან კითხვით გადავალ, მე მინდა ისევ სიმო პარუნაშვილის საქმის შესახებ გავაგრძელოთ. ეს არის ერთ-ერთი ხმაურიანი ამ საქმე წელს, რომელიც ახალციხის რაიონულ სასამართლოში იხილება. თქვენ ბრძანდებით სიმო პარუნაშვილთან ერთად ერთ-ერთი ბრალდებულის გელა აღლემაშვილის ადვოკატი. გელა აღლემაშვილთან მე მინდა მაყურებლისთვის გავაკეთო განმარტება, რომ ფორმდება განრიდება და განრიდების გაფორმებამდე პროკურატურა დააყენა შუამდგომლობა იმის შესახებ, რომ გელა აღლემაშვილი კიდევ ერთხელ დაკითხულიყო სასამართლოში. თუმცა არც სასამართლომ არ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა და ეს გააპროტესტეს თქვენმა ადვოკატებმაც, ანუ სიმონ პარუნაშვილის პროცესზე, სხვა ადვოკატებმაც, თქვენმა კოლეგებმაც და საბოლოოდ მოხდა ის, რომ გელა აღლემაშვილს მანამდე სანამ ის დარბაზს დატოვებდა, არ მიეცა დაკითხვის საშუალება. გელა აღლემაშვილს საფრანგეთის კარიბჭე დაუკავშირდა სასამართლო პროცესის დასრულების შემდეგ და მან თქვა, რომ იგი იმას რისი თქმაც სურდა, იყო და მხოლოდ სასამართლო პროცესზე. იქნებ თქვენ გვითხრათ, რისი თქმა სურდა გელა აღლემაშვილს სასამართლო პროცესზე და კიდევ ერთი აქვედავსო მეორე კითხვას. თქვენ როცა პროცესს ტოვებდით გელა აღლემაშვილთან ერთად, თქვენ კოლეგებს უთხარით ასეთი რამ, რომ უკეთესი იქნებოდა აღლემაშვილი დაკითხულიყო სასამართლო დარბაზში, ვიდრე ცალკე. რას გულისხმობდით? ორი კითხვა დავსვი ერთად. იმედია მაყურებელი არ დაიბნევა. აი რისი თქმა სურდა აღლემაშვილს ჯერ ეს რო გითხრა და შემდგომ თქვენ რას გულისხმობდით ამ განცხადებაში? კი ბატონო, ჩვენ ვიცით რომ სიმონ პარუნაშვილის, მე თავიდან სიმონ პარუნაშვილის ადვოკატი გახდით პირველ ეტაპზე, როდესაც მას ახვეთი ღონისძიების მოთხოვნა ქონდა, მას სხვა ადვოკატი და ვიყავი მე და ის ჩაითვალა რომ ძალიან კარგად ჩავატარეთ ის პირველი პროცესი, იმიტომ რომ პროკურატურის მიერ მოთხოვნილი 12000 და 15000 ლარი არ გაითვალისწინა სასამართლომ და გაიზიარა ის მომენტი, რომ სიმონ პარუნაშვილი ინტუიციურად გავათავისუფლეს დაკარგვიდან. ნუ 3000 შეეფარდა გირაუდა ამის შემდეგ და მე თავიდანვე ვთქვი, რომ სიმონ პარუნაშვილი აცხადებდა, რომ ის მიმართ იყო პოლიტიკური დევნა. დიახ. ამ საქმეს მე რა თქმა უნდა ვიცნობ და სიმონ პარუნაშვილის აცილება დააყენეს, იმიტომ რომ მე ვიცავდი გელა აღლემაშვილსაც და დააკმაყოფილა სასამართლომ. დიახ. აი აღლემაშვილის შესახებ რომ გელა აღლემაშვილის ჩვენებები რომ ნახოთ, რაც მიცა სასამართლოს, საერთოდ არ არის კავშირში სიმონ პარუნაშვილის ან ტატალაშვილის მიმართებაში ხელის დადების ან არ დადების მომენტზე. დიახ. ის სიმართლეს ლაპარაკობს, სრული სიმართლეს, რომ ის რაც თქვათ მისქმედებაში იყო, ის რაც წედაება სასამართლო და რაც ცნობს თავს დამნაშავედ და უნდა გაუფორმდეს განრიდება, ეს მან ისე გააკეთა, რომ არავის არაფერი არ გააგებინა და არავის არაფერს არ უთქვია და იცოდა და დამნაშავე იყო თუ არისო. ნუ ეს სხვა თემაა და მაგაზე კიდევ შეგვიძლია ვიმუშაოთ. მაგრამ იქ არის სულ სხვა ეპიზოდი, სპარტაკ მაჭარაშვილი, ანუ გარე განათებას ეხება, რომელზეც გელა აღლემაშვილს არ წარდგენია ბრალი და სასამართლო პროცესზე დაკითხვისას სპარტაკ მაჭარაშვილმა თქვა, რომ იგი და გელა აღლემაშვილი დაეხმარნენ ვიღაცა ფირმას, რომ მას მოეგო რაღაც თანხა, იმიტომ რომ ტენდერის მოგების შემდეგ უკვე როცა მოეგო რაღაცა სიყალბით მოგონებები შეეტანა და რაღაცა ამაში დაეხმარნენ. ნუ თანხა მოეგო არ მოეგო. სწორედ სპარტაკ მაჭარაშვილის შემდეგ დადგა კვლავ ისევ პროკურატურის შუამდგომლობა, რომ დაკითხულიყო აღლემაშვილი, იმიტომ რომ მაჭარაშვილის ჩვენება იყო ერთგვარი ახალი გარემოება საქმეში, შეიძლება ითქვას. კი ბატონო, უფრო ეს კავშირში არ იყო არც სიმონ პარუნაშვილთან, არც რატი ტატალაშვილთან. ეს ეხებოდა მხოლოდ გელა აღლემაშვილს. რაშიც ამ კაცს ბრალდება არ აღწარმოდგენილა და რაშიც ეს კაცი მართლა არ არის დამნაშავე, უბრალოდ ფურცლები აიღო აქიდან და მიუტარა მეორე პიროვნებას და აი ამის თქმა და გამოკვეთა უნდა და უნდა აშკარად გელა აღლემაშვილს, იმიტომ რომ ისე პროკურატურაში არეულო დაკითხვებზე
ისევ პროკურა აღარ უნდა ბატონო ამკაც ამ პროკურატურაში წარავარდა კითხებზე სიარული და მე უბრალოდ იმ სუფთა ადამიანურ მომენტიდან გამომდინარე ის უთხარი რომ სწორედ რომ გელა აღლემაშვილი წინა აღმდეგ არაფერი ვთქვათ საქმე არ ქონია გელა აღლემაშვილს და არაფერი საწინა აღმდეგ ერთმანეთში არ ქონიათ ხო იქიდან გამომდინარე რომ გელა აღლემაშვილის ადამიანი და აღარ სურს ბატონო ამ პროკურატურაში თქულა სიარული კარგი იქნებოდა დაკითხულიყო და თავისი თავი გაემართლები ნაკვე სასამართლოში რომ შემდგომში პროკურატურაში მე არ ყოფილიყო ის მომენტი რომ კიდევ თავიდან უნდა ატარონ და თავიდან უნდა კითხონ იმიტომ რომ სხვა მომენტი გამოიკვეთა და რა ის მომენტი მართლა არ შეიძლება რეალობას ეს კავშირში არ არის სიმონ ანუ თქვენ გულისხმობთ ამ შემთხვევაში რომ გელა აღლემაშვილი კვლავ დაიკითხებოდა პროკურატურაში თალკე დაკითხვა სჯობდა რომ აგერ სასამართლოში ერთხელ და სასამართლოზე მიცემული ჩვენება ხო ყველაზე რეალურია და ამით ამოიწურება და ეს მე სხვა მომენტი მინდა გითხრათ აი დღევანდელ გახმაურებულ საქმეებზე რომ გითხრათ ეს არის ზაური ლეკიშვილის საქმე ეს არის მამუკა ხვედელიანი თქვენ კარგად იცით საქმე რომელიც გამართლდა მის წინააღმდეგ პროკურატურა სხვა საქმეს იძიებს კიდევ და აი ამ საქმეში არსებული ბრალდებულია ზაური ლეკიშვილი ეს ბორჯომელი ბიჭის ყოლელობა არ არის აქ არის რაღაც სიყალბე სიყალბეზე არის საუბარი აუცევის საქმესთან ხომ არა გენოცვალი არ არის აუცევის საქმესთან ეს არის ისეთი საქმე რომელიც მე პირადად გეტყვით ახლა რომ ეს საქმე არის ჩვეულებრივად არა კომპეტენტურად უკვე აქამდე მიყვანილი და ამ საქმეს არ უნდა ქონდეს საბოლოო გადაწყვეტილება მაშინ ამ საქმის შესახებ იმიტომ რომ ეს ბატონო ეს არის ზაურ ლეკიშვილი და ეს იყო მორიგი რომელსაც მოუვიდა შეტყობინება რომ გარეთ პიროვნებები ილანძღებოდნენ რესტორანში და იგინებოდნენ ამან ამ კაცმა შეადგინა ეს შეტყობინება აცნობა უფროსი გავიდა ეს იყო 27 ეს უკაცრავად ახალ მაისი ეს იყო 2011 ახალდაბის საქმეა ხო ახალდაბის საქმეა დიახ ერთ-ერთი ეპიზოდი ერთ რომელშიც გავართოდა დიახ ამას თავიდან აკეთებენ და ეს კაცი ყავთ პატიმრობაში. ეს ზაურ ლეკიშვილი პატიმრობაში ყავთ, იმიტომ რომ არაძლებს პროკურატურისათვის სასარგებლო არ მომხდარ ჩვენებას. და მიმართეთ რა, ეკაბესელიას, ვაკრაძეს, უსუფაშვილს, გენინსპექციას რამდენიმეჯერ. საერთოდ ძვრა არა ამაზე. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ამ კაცისთვის სამართლიანობა არ დაწყებულა ჯერ. ძალიან საინტერესო საქმეა. მე ძალიან მწუხარ რომ გადაცემზე გვეწურება და მე ეს ხვედელიანი საქმე ერთადერთი ძალიან გახმაურებულია. ბევრი შეკითხვა მაქვს, მაგრამ სხვა კითხვებიც უნდა დავსვათ. ისევე როგორც სამსახურიდან ზოგადად გათავისუფლებები ბოლო დროს და ასე შემდეგ ძალიან ესე ვთქვათ აქტუალური თემა უმცირესობების უფლებების დარღვევა საქართველოში. თუ გქონიათ თქვენთან თუ ყოფილი მომართვა რომ ადამიანს დევნიან რელიგიური, ეთნიკური ან სექსუალური ნიშნით ასეთი ტიპის საჩივარი თუ ყოფილა თქვენთან? არა, ასეთი ტიპის საჩივარი ჩვენთან არ ყოფილა და არც უნდა ყოფილიყო წესით, იმიტომ რომ პირველ რიგში ესეთი რაღაცა თუ მოხდება, სხვა პოლიციას უნდა მიმართო და იქ უნდა მოხდეს ამ საქმეების გამოძიება. ახლა ჩვენთან ეგ ვერ მოხდებოდა და ნუ არ ყოფილა რა. ასეთი რა. ისე როგორ გგონიათ თქვენ ბატონო დავით, რამდენად არის დღეს საქართველოში უმცირესობების უფლებები დაცული? ინფორმაცია მაგთემასთან დაკავშირებით, რას თქვენ აქვს, იგივე მაქვს მეც, იმიტომ რომ არ ყოფილა ასეთ თემაზე ჩვენთან საჩივარი შემოსული, ამიტომ ტელევიზიით, პრესით რაც ვიცით, ეს არის ჩვენთან ახლა გახმაურებელი თემა, რაც იყო ჭელის თემა იყო. სხვა ისეთი არაფერი არ ყოფილა. ესეც თქვათ, ყველა მერთნაირად ვიცით ამის შესახებ. დიახ, ჭელის თემასთან დაკავშირებით მერტი კითხვა კიდევ მინდა დავსვა, მაგრამ ბატონო დავით, რა მინდა იცით გკითხოთ, გასული წლის ზაფხულში დევდარიანისიდას ხელმძღვანელი იყო შეიძლება თქვა სასიამოვნოდ გაკვირვებული ფაქტით, რომ ახალქალაქში მაცხოვრებელი ეთნიკური სომხების მომართვიანობა თქვენთან იყო შედარებით დიდი, ვიდრე დაუშვათ მესხეთში, სადაც უფრო მეტია ეროვნებით ქართველი. აი ამ მხრივ თუ გაქვთ სხვაობა, ანუ ჯავახეთიდან თუ არის უფრო მეტი მომართვა, ვიდრე ვთქვათ მესხეთის ხომ მომართვა იმასთან დაკავშირებით, რომ აი ჩვენ ეთნიკურ უმცირესობას წარმოადგენთ და ჩვენ დისკრიმინაციას განვიცდით აქ. ამ თემაზე არ ყოფილა, თუმცა მომართვიანობა არის იქნება გამომდინარე, რომ სამცხე-ჯავახეთში როგორც მე ვიცი 60% ეთნიკურად სომეხი ეროვნების ხალხი ცხოვრობს. ვთქვათ, ამ ადამიანებს აქვს ათასნაირი პრობლემა. ვთქვათ, იგივე სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით, იგივე სამოქალაქო დავებზე, იგივე ადმინისტრაციულ დავებთან დაკავშირებით და მოდი ბარიერის გამო ხშირად დოკუმენტების შევსება უჭირდა, ამის გამო ჯარიმების გადახდა უწევთ და ასე შემდეგ, ესეთი ფაქტები შეიძლება. დოკუმენტების შედგენა გაუჭირდება იქიდან გამომდინარე, რომ თუ არ იცი სახელმწიფო ენა, შეიძლება რაღაცაში ვერ გაერკვი.
და ამიტომ შეიძლება რაღაცა ან დაგაგვიანდეს, ან ვერ გააკეთო და ასე შემდეგ. ჩვენთან ფუნქციონირებს ახალქალაქის საკონსულტაციო ცენტრი, ჩვენი სამსახურის. ის საკმაოდ ხშირად უწევს ხოლმე ასეთ ადამიანებს დახმარებას. თქვათ იგივე სამართლებრივ დოკუმენტებს უწევს, კონსულტაციებს უწევს, ამ ადამიანმა იცის სომხური ენაც, იცის ქართული ენაც და თავისთავად კვალიფიკაცია აქვს იურისტი. და აი პროდიტით რამე დაკითხოთ, სხვაობა თუა აი მომართვიანობის თვალსაზრისით, აი თქვათ ჯავახეთიდან თუ არის უფრო მე, ან დავუშვათ ახალციხის ეთნიკურად სომეხი მოსახლეობით დასახლებული სოფლებიდან დავუშვათ უფრო მეტი მომართვიანობა, სხვაობა თუა ეთნიკურ ქართველებსა და სომხების მომართვიანობას შორის, აი ამის ეს მაინტერესებს. გეტყვით ასეთ რაღაცას, სისხლის სამართალში, სისხლის სამართალის საფუძველზე კოდექსში წერია ასეთი რაღაცა. თუ არ იცის პიროვნება სამართალწარმოების ენა, მისი დაცვა არის სავალდებულო. ამ შემთხვევაში ახალქალაქში მინოწმინაში მაცხოვრებელ მოსახლეობამ თითქმის არავინ არ იცის ქართული სამართალწარმოების ენა, არ იცის. შეიძლება იცის, მაგრამ ცუდად იცის. ზოგმა წერა არ იცის, ზოგმა კითხვა არ იცის და ასე შემდეგ. ამაზე ყველაზე არის სავალდებულო დაცვა. თქვათ ახალქალაქის მინოწმინდის პროკურატურაში, ახალციხის პროკურატურაში რა თქმა უნდა ასეა, თუ კი ასეთი ადამიანები იქნება, მაგრამ ახალქალაქის პროკურატურაში თითქმის ყველა საქმეზე თუ არ მოიყვანს ბრალდებული თავის დამცველს, თქვათ შეთანხმებით დამცველს არ მოიყვანს, ამას აუცილებლად უნდა დაუნიშნო დამცველი და ეს საქმე ავტომატურად მოხდება ჩვენთან. ამიტომ ახალქალაქიდან მომართვიანობა რა თქმა უნდა ძალიან ბევრია. თუ გწდებათ კადრები, ბატონო დავით, როგორც ვიცი, არც ისე განებივრებული ხარ ადვოკატების. ხო, განებივრებული არა ვართ, მაგრამ რა შეგვიძლია გწდებით. კი ბატონო, და ბოლო კითხვა მინდა დავსვა. ძალიან მაინტერესებს თქვენი შეხედულება ჭელის ამბების შემდეგ, მას შემდეგ რაც აქ მინარეთი დააბრუნეს პირვანდელ ადგილზე. ქრისტიანებმა დაიწყეს დოკუმენტების მოწესრიგება, რომ რეფერენდუმი ჩაატარონ იმ საკითხთან დაკავშირებით, უნდა თუ არა მოსახლეობას, რომ საქართველოში იდგეს მინარეთები. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება რომ გვითხრათ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ირაკლი, იურისტების ნაწილი ამას აპროტესტებს, იმიტომ რომ ის რაც კონსტიტუციით არის დაცული, არ შეიძლება ამ საკითხზე ჩაატარო რეფერენდუმი. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა ჩატარდეს თუ არ უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი? რა თქმა უნდა, უნდა ჩატარდეს და მე ერთ რამეს გეტყვით. კონსტიტუციით რაც არის დაცული, კონსტიტუცია ახლა შეცვალეს და მერეც შეცვალეს. თუ რეფერენდუმი ჩაატარდეს, რა თქმა უნდა, იმ შედეგებით მე შეიძლება კონსტიტუციაში ცვლილების შეტანის მოთხოვნა. დიახ, მაგრამ თუ კონსტიტუციას ეწინააღმდეგება რეფერენდუმის ჩატარება, რამდენად კონსტიტუციას თუ ეწინააღმდეგება რეფერენდუმის ჩატარება, ეგ მანახეთ მე, მაგრამ ეგეთი რამე არ არსებობს. რეფერენდუმი შეიძლება ჩატარდეს, შეიძლება რაღაც გარკვეული მოთხოვნა იყოს და მე კონსტიტუციაში აი ამ იმის შედეგებით რაღაცა მოითხოვნ, მაგრამ მე სხვა რამეს ვამბობ. იცით რა არის? მოკლედ გეტყვით რა. მოდი ესე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ვთქვათ, ვამბობთ რომ უცერესობის უფლება დაირღვა, აი ბატონმა დავითმა ეს წამია გითხრათ მუხლი საპროცესო კოდექსში, მე ვთვლი, სადაც უმრავლესობის უფლება ირღვევა რა. იმიტომ რომ თუ ადამიანმა არ იცის ქართული ენა, იმას შეუძლია საპროცესოში 10000 გადაიხადოს, 2 მილიონი გადაიხადოს, მაგრამ ადვოკატში ფულს არ გადაიხდის და უჭირს თუ ულხინს სახელმწიფო ვალდებულია მას დაეხმაროს. მაგრამ თუ საკუთარ ქვეყანაში კაცმა ენა იცის, იმას აღარ დაეხმარები. შეიძლება თუცელ და უცელ ბაზაში არ იყოს, ერთი ქულით მეტი ქონდეს, შიმშილი ყდებოდეს, მაგრამ იმას ვეღარ დავეხმარებით. ასეა ჩვენი კოდექსი მოწყობილი. მე დისკრიმინაციული არ ეს ახლა არის უმრავლესობის უფლება. ანუ ადამიანმა ჯობია არ ისწავლოს ქართული ენა, იმიტომ რომ მე მაგას უფასოდ აღარ დაეხმარებია თუ რა. ბატონო, თქვენ რა როგორ ფიქრობთ, ბატონო დავით, უნდა ჩატარდეს თუ არ უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი ამ საკითხთან დაკავშირებით? აი, თუ ჩემი სუბიექტური აზრი გაინტერესებთ. დიახ. კი ბატონო, ჩატარდეს და გადაწყვიტოს ეს საკითხი რეფერენდუმზე. შემდეგ როგორ მოვა ეს თანხმობაში იგივე ერთად. შეიძლება ვერ მოვიდეს ეს თანხმობაში. არის თუ რეფერენდუმი შეიძლება? ძალიან დიდი მადლობა, მე ძალიან ბევრი კითხვა დამრჩა, რომელიც ადამიანის გამო ჩვენი გადაცემის სტრუქტურა ვეღარ ვასწრებ ამ კითხვების დასმას. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით ადამიანის უფლებების დაცვის საკითხებზე. შევეცადეთ გაგვერკვია თუ რა მდგომარეობა ამ თვალსაზრისით სამცხე-ჯავახეთში. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იყვნენ იურიდიული დახმარების სამსახური სამცხე-ჯავახეთის ბიუროს უფროსი ბატონი დავით ზარიძე და იურიდიული ფირმა ინტელექტი 2011-ის ადვოკატი ბატონი ირაკლი ბარძიმაძე. მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებ სტუდიაში მობრძანებისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამფრეთის კარიბჭე
კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი, რომელიც სამხრეთის კარიბჭეს ეთერში ყოველ პარასკევს გადის. სწორედ ამიტომ მე მომავალ პარასკევამდე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით.